Թալբարը ռոլս ասրուլ էպս։ Թալբար, այկ սելացտոք է բերյակ համոյ մի ուախործի, համատ գզիր համոյ մի ուախործի, դա շեվորդեն մայցրում ակարի սաճիմելի։ Բեորի բազիերի թալբազը ասավիկ իտեղս պրթա ասոր, ումլի ռիթից ուգնիս պրնուելիս իմիտացիաս։ Ու այի սաճմելի մա պրնուելի մագդա մոդի, անու այի սաճմելիս է մոդին ու պրնուելց գաճմելի։ Դավիտ, այի մե ինքորմացիա խոմարագավս շավարդենթան դագավշիրելի Նու չյենի կուլև է պիտ էս լեգենդը արիս ծոտա գույանդել, դա իս արդիկսիվ դել առասիցա, մադրե սալիան դամաս լեգենդը դա վիտկույր ատոմ լեգենդը, իմի կամրոմ այդ չեն ուզոմ դա նովուրս կգարետ կախով, սուտրաղաց ոտց մետ Մեր մեր սամեր սաղոգունի սաղան։ Իմից կոյ շաղարգով ուտրել, տորեջ էրև ուպրում էտի սաղմոյի շինը։ Ակիտան գամունդին արե, ամ արկյովորգիս մուզիոմշի, արիս մեր սաղոգունի սաղան։ Սոտա իս լեգենդարով վաղտանգի մի մինոտի քորիտ այս նադիրովա շովարդից։ Մեր գավիզարդի ապխազիչ տեղ իկ տարդեղոդա լիխմովա։ Կա ձալիան բեորի ադամիանի իկրիբեղոդա ուել ծարմոտգինա թավիս սոպելս տեղ իկ ծարմոտգին իլիկո Ավշովինան, իմ արդեղոտա դողից, սխատաշորիս այս սեպարատիզմի դրաղացերպի մակինան ծամորդը։ Մագրամ, մեր մախսոսրով իկ ծահաբյորի ադամյանի ինկո չացվումի չոխաշի, ծահաբյորի էթնոգրապյուլի անսամբլի իղո, իմ ան արձիվի, ու արձիվի մաշինած դիդիտ մեջվեն է բոտա, դա ձալիան մինդարով հերտխել մողթտ է սկավոսի տիպիս նադիրովաս։ Մինալիան դղեմ դի ապխազը չի ծխոցխալի է տրադիցիը, թումցա գուրի աշի դա սարմեգրալոշի Շավարդնիս պոպուլացիաս չէ եկպնա սերիոզ ուլի սապտխել։ Ոզդահատիցլիս գանմալովաշի, իս մի ուախլով դա սերիոզ ուլ կրիտիկ ուլ զղարս։ Ամիս գամումցովի միզեզի գաղթտ տանամետրովի շեխետուլեպ Ալիան բերուկ հեղնեմիս ծիտել նուսխաշի է շեղմանելի, մի ուղխետավա դի միսարոմ սապտխի աղար է մուխրեմա։ Ադրիա, ադրիա, ադրիա։ Եչ կար է բայր, լա։ Այ, հաղաց ես խետավ սուտալով։ Հաղաց ես ուղխուրիս Կրդա պերգա զապխոլի զարխմեմա մին դոդա մադրա, մի կինան դանում դինար էղոմ, մին դորշրով գավիտ է դա տավից ոգորելի, գազապխոլով մոդի չեմ դա շել ավույն մեզ ասրմէ չի դայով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 
აი აღარ მოვეში, მეთქი მინდა და მორჩა. მომიყვანეს მიმინო არ მომეწონა პატარა იყო მე ქორი, დავიწყე ქორებით.
ა ბოლო მეოთხე წელი რაც შევარდენი მყავს. ჩვენი კანონმდებლობით აცაბილი ფნონის ბუნებიდან აღკვეთა დატყვევა იჯება, ანუ იჯება კანონით 99-ის მეოთხე ქვემუხლი, მაგრამ გარემოს დაცვის თანამშრომლები მაგ კანონს ანუ ასრულებენ ხოლადან ხოლად იმ შემთხვევაში, აი უბრალოდ რო ქუჩაში რო გნახონ ან მინდორში ნადირობისას, გარემოს დაცვა არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ თუ კი ვინმე ჩვენზე დარეკა არიან ინტრიგანი ხალხი, თუ აი ფნონი რატომ მყავს დატყვევებული. ეგრე რო თქვა ცხოველის დამცველები. ამასობაში ანუ არიან დამცველები სიტყვით და არა საქმით. რეკავენ გარემოსდაცვაში, გარემოსდაცვა მოდის და რადგან ზარია შემოსული და საჩივარია, უნდა თუ არა უნდა იმოქმედონ. მაგ შემთხვევაში მოქმედებენ, მაგრამ ისე რომ აი უბრალოდ თქვა მიდორში ვარ გამოსული ფნევერს ვავარჯიშებ, დაფნავს ვეძახიმოთ, ანუ ვავარჯიშებ ჩვეულებრივად ვანადირებ, მაგაზე გარემოსდაცვას არანაირი პრობლემები არასდროს არ ქონია. შავარდნით ნადირობას საკმაოდ ღრმა ფესვები აქვს. ისი ყველაზე ერთ-ერთი კაფიოთ დამადასტურებელი ფაქტია ჩვენ წელთა რიცხვამდე 722-705 წლებში მოღვაწე მეფის სარგონ მეორის სამარხის გათხრისას აღმოჩენილი ბარელიეფი. ეს კაცი ასურეთის მეფე იყო. ბარელიეფზე გამოსახული შავარდნით ნადირობის სცენა წინვალით გადმოსცემს იმ დროიდან ნადირობის მალერას. აქ თვალნათლივ ჩანს თუ როგორ უშვებს ერთ-ერთი მონადირე შავარდენს ხელიდან, ხოლო მეორე კი ამ დროს შვილდით ნადირობს. მაშინდელი სახელმწიფო ასურეთი მდებარეობდა დღევანდელი ერაყის ტერიტორიაზე. ამას იმისთვის გიყვებით და ახლობით წარმოდგენა რომ მიქონიოთ, სად ხდებოდა 2700 წლის წინ პირველად შავარდენით ნადირობა. მონადირები დადიან ესრიან. ზოგი იძახის, რომ არ ვიცი რა ფრინველია, ზოგი იძახის წყალში შემეშალა, ზოგი იძახის მტრებში შემეშალა. ეს არის უკვე აი რავი როცა მონადირეს მტაცებელი ფრინველი წყალში შეგეშლება უკვე ჩემი გადმოსახედან მონადირი აღარ უნდა გერქვას. კიდე არის ესეთი კატეგორია რომლებიც იძახიან რომ აიცით რა ამან შეჭამა ჩემი მოსაკლავი მწყერი. ჩემი გადმოსახედიდან ის მონადირე კლავს ამის შესაჭმელ მწყერს. საფანტს როცა ესვი მწყერს თქვა დაფრინა 2-3 წალი. ეს როლა საფანტი. იპოვე ორი, ის ერთი დაჭრილი გაიქცევა მოკვდება. ის ერთი გაქცეული აკლება ფრინველს. მაქენა გამონდნენ ფრინველს უაკლდება, ეს ფრინველები მე რეიწებენ ნადირობას სოფლებში. ზოგ ქორი იწევს ქათამზე ნადირობას. შევარდენი იწევს ვიღაცის ოჯახში შემოვარდება მტრედებს იჭერს. მე შევარდენს ესურან მე მტრედები, იმიტომ რომ იმ მე მტრედებსაც შეიძლება გაუგო, რადგან ყავს 500 ლარიანი მტრედი. ალა ეს მტრედი ჰაერში თამაშით იქნება თუ ანუ უბრალოდ ფრენაში გამოვარდება შევარდენი და იჭერს. მე მტრედი ადგება და ესვის. ვერც გამტყუნებ და ვერც გამართლებ. იმიტომ რომ მართალია იმ მხრივ რომ აი მიჭამს, მაგრამ მტყვანია იმ მხრივ რომ თუ გინდა რომ ის 500 ლარი ჰემტრედი ყავდეს, მაშინ გეძლე სახლში. ჩემი გადმოსახედიდან ეგრე ჰემტრედების მყოლია, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ მაინც მტაცებელი ფრინველებისკენ მაგ ტოლა მტრედები მოიშორეოთ. ჯერ კიდევ ჩვენს წელთა რიცხვამდე მტაცებელი ფრინველით ნადირობა არტოდ გავრცელებული იყო მომთაბარე მოგოლებში, ჩინეთის იმპერატორებში, კორეულ ნახევარკუნძულებზე, ინდოჩინეთში, სპარსეთში და ახლო აღმოსავლეთში. დასავლურ ქვეყნებში, როგორც ისტორიულად ჩანს, ძალიან გვიან დაინტერესდნენ მტაცებელი ფრინველებით. ვინაიდან მესამე საუკუნემდე არც რომში და არც ძველ ბერძნებში არ ფიქსირდება რაიმე მსგავსი ფაქტი ამ ფრინველებით ნადირობის შესახებ. თან ყურადღებას იქცევს ისიც, რომ პირველივე საუკუნიდან შეიმჩნევა ცენტრალური აზიიდან ხალხის მიგრაცია დასავლურ ქვეყნებში. შუა აზიაში კი დუღდა ვაჭრობა. ალექსანდრე მაკედონელმა კი შემოიარა ახლო აღმოსავლეთი, ინდოეთი და სპარსეთი. ეს ის პერიოდია, როდესაც ერებს შორის ინტენსიურად ხდებოდა ვაჭრობა, გამოცდილების გაზიარება. 1274 წელს რომის იმპერატორი ფრიდრიხ მეორე წერს ტრაქტატს სახელწოდებით ფრინველებით ნადირობის ხელოვნება, სადაც დეტალურად აღწერილია შავარდნით ნადირობის წესები. აი ზუსტად ამ ეტაპიდან დაიწყო ევროპაში ამ ფრინველებზე ზრუნვა და ზოგადად მტაცებელი ფრინველებით ნადირობა. დაჭრილი მტაცებელი თუ მოუყანიათ, ან დაზიანებული. არა ერთხელ.
კი, მოუყვანიათ. გადამირჩენიათ. კი, გადამირჩენია, მოუყვანიათ ქორი მოუყვანიათ არაერთხელ, ზოგს ფთამოტეხილი, ფეხმოტეხილიც იყო. ბევრი მოუყვანიათ, უბრალოდ თაში აი ერთი კაკალი როა გავლილი და აი რო ვერ დაფნოს ეგეთი. გვიმკურნალია გაგვიშვია ჩვეულებრივად. ანუ ბუნებაში გაზრდილის დაჭრილის დაბრუნება უფრო ადვილია, ხო, ვიდრე. არა, დაიჭრა ფრინველი ბუნებაში, მაგისი დაბრუნება ჩემის აზრით, ანუ არ უნდა ხდებოდეს მასეთ ფრინველის დაბრუნება. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ფრინველს დაზიანებული აქვს ბრთა, ის უკვე ვეღარ განავა, ანუ რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს, ის ვეღარ განავითარებს იმ სისტრაფეს, თუ რასაც ანვითარებდა მანამდე. იქიდან გამომდინარე, რომ ფრთაში მაინც აი პრობლემა გააჩნია. ვეღარ განავითარებს. მაქედან გამომდინარე, ნუ უნდა დარჩეს ან ადამიანთან, ან უნდა ჩაბარდეს ზოოპარკს, ან ვინმე ისეთ ადამიანს, ვისაც აქვს თქვა საშენი და აი ვინც მოულის. უმეტესად წლად ხდება ხოლმე ბარტყები, აი ვიღაცა მაიყვანა ბარტყი, ვერ მოუარა, მომიყვანა მე, ჩამაბარა, მე ვასწავლე მაგას ნადირობა, ფრენა გაუშვი მონებაში. ფეოდალურ საქართველოში ბაზიერი იყო დაცებელი ფრინველების მეთვალყურე, რომელიც ქორ შავარდნებს წრთნიდა და გეშავდა მათ სანადიროდ. ევალებოდა შავარდნის ბუდის დაცვა და საშავარდნო გადასახადის აკრეფის თვალყურის დევნა. მეფე ვახტანგ გორგასლის გარიგების წიგნის მიხედვით არსებობდნენ შავარდნის, ქორის და გავაზის ბაზიერები. სანადირო უწყებას ეკუთვნოდა სამეფო კარის ბაზიერი, რომელიც ბაზიერთუ ხუთ წესზე მორჩილებოდა. საქართველოში ოდითგანვე არსებობდა ესეთ ტრადიცია სეზონურად დაჭერის და მერე გაშვების. ტრადიცია დღესდღეობით ვრცლად შემორჩენილია გურია ჩოხატაურში, მარტვილის რაიონის სოფელ ბანძაში, საიდანაც მე მომდის ძირი, ფოთში და ბათუმშიც. გავდივართ მინდორში, ან ნუ ბუჩქნარები სადაც არის, მან ვიჭერ სპეციალურ შიტს, ახლა დღაჟო. ვაჩვენ ჯოხზე ჯდომას. დაბადებით იჭერენ. ახო, სეზონზე ავდივართ მთაში, ტყეში, ველოდებით მიგრაციაზე, ვიჭერთ მიგრაციაზე გადმოსულ მიმინოს ან ქორს. შევარდენი იჭირება, ოღონდ უმეტესწილად ჩიტბადეზე შემოდის მამალი შევარდენი, დედალი შევარდენი ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ ну амисვის აი ამ ხელა ბეღურის ხელა ну ღაჟო ამისთვის ჩატოლა ერთი ლუკმა. მაქენა გამომდინარე არ შემოდის ბადეში, იშვიათად უბრალოდ აი გათამაშებით შეიძლება შემოვარდეს. იჭრება მამალი შევარდენი, იჭრება მიმინოები, ქორები, კირკიტები, ძერები, ძალიან ბევრი სხვა სხვა ფრინველი იჭრება. ამ ფრინველს იჭერენ, ну ქორ მიმინოს უმეტესწილად, წვნიან, ანადირებენ სეზონზე და სეზონის მიწურულს. რა თქმა უნდა, კი, სეზონის მიწურულს ოქტომბერი ნოემბრისგან უმეტესი ფრინველი ბრუნდება ბუნებაში. თუ რამე ძალიან ერთგული ქორი არ გამოდგა და ძალიან არ მოეჩვია პატრონს და გაუშვა და მაინც უკან მოვიდა, ან არის ხოლმე ისეთი შემთხვევებიც, რომ აი დავიჭირე თქვა სეზონზე, აი სიტყვაზე ვიძახ, დავიჭირე სეზონზე ქორი, ძალიან მაგრად დავგეშე და აი გაშვება არ მინდა. ქორს დაიტოვებ თავისუფლად, ერთი სეზონი გამოაზამთრებ, მეორე სეზონი, მაგრამ მიმინოს ვერ გამოაზამთრებ, იმიტომ რომ სახლის პირობებში მიმინოს შედარებით სუსტია. ბუნებაში უფრო გაჩავს, ვიდრე სახლში. ბუნებაში იქ სულ მოძრაობაში შეასუფრანაშია ხურდება, სახლის პირობებში მაშინ დაიჭრეს ოთახში. ვიმყოფებით გარდაბნის აღკვეთილში. აქ ნებართვა გჭირდება რომ ინადირო და მაინტერესებს გავესაუბროთ უფროს, რა პირობებია, როგორ ხდება ეს ყველაფერი, გავიგებ და მერე თქვენს გეცოდინებათ. რა ასაკში არის? 2.5-ის არის, 2 თვისა და თითქმის 20 დღეს. ვა, და ესეთი პატარა ასაკისა ნადირობს ესე იგი. კი, ბუნებაში უმეტესწილად დედა ბარტყს აფრენს 2 თვის ასაკში და 2.5-მდე 2 კვირა ასწავლის ნადირობას და 2 კვირის შემდეგ დედა ბუდიდან ბარტყს იშორებს. იმიტომ რომ როცა ისინი უკვე ნადირობენ, დედისთვის ის უკვე კონკურენტია. გაზარდა დედამ ბარტყები, გაუშვა, ანუ მოიშორა უკვე, ანუ გადევნა ბუდიდან, ერთხელ მაინც რომ გამოიფრინოს მაგის მასთან ბარტყმა ბუდესთან, დედა უკვე მას როგორც მტრათახი თქვავს. ანუ არაჩერებს მიზნეს მოსაკლავად. მოსაკლავად. ვა, საინტერესო ვარიანტია ძალიან. ძალიან საინტერესოა. ამ ფრინველს დაჭერილი ყავს ჯერჯერობით ტრედი და ერთადერთხელ ყავს დაჭერილი ყვავი. ისიც შემთხვევით მარა დაიჭირა. ჩაჩის მოხსნისთანავე ხარუმ მონადირული თვალი გაშალა და როგორც სამხედრო რადარი ისე ათვალიერებდა გარემოს. კეხიანი ნისკარტი, შუბლშეკრული თვალწარბი და სადგისივით წვეტიანი ბრჭყალები
მზად იყო ნადირობისათვის. ფრთები კი ისე დიდებულად გაშალა, თითქოს კამერასთან პოზიორობს. ხედავ, წინ საინტერესო სანახაობა გველის. ანუ მოსანადირებელ ობიექტს სანამ ალბათ არ შეამჩნევს, არც აპირებს, როგორც ჩანს აფრენას, ხო? აფრენი დაფრინება, ეს მოსანადირებელ ობიექტს ანუ ირჩევს ზევიდან, ჰაერიდან, რადგან წამოვიდეს პიკირებით. აჰა, გასაგებია. ამათი სისტრაფე ოფიციალურად დადგენილია, რომ შევარდენს აქ, ანუ ამ ჯიშ საფსანს აქ 360-დან 390 კილომეტრამდე საათში, დიახ. ანუ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ფრინველი არის თუ ერთადერთია? ერთადერთი ყველაზე სწრაფი ფრინველია მთლიან ზედამხედველზე. სწრაფი ცხოველი. ხო. ვიჭებო, გახსოვთ ფილმის დასაწყისში მე და ბაზიერი მახლ ლაპარაკობდით თალბაზე. ხარუმ პირველივე გაფრენისთანავე გაგვიჩალიჩა და არ გამოჩენილა 3 საათ ნახევარი. ამასობაში მომენტით ვიზარგებლე და მოვიკითხე, რისთვის იყენებს ბაზიერი ამ ტყავის ვიზუალურად უცნაურ ხელსაწყოს. ვაი, საჭმელი მაქვს, ფრინველი მაქვს და მოდი, ანუ აი საჭმელზე მოდი, ნუ ფრინველს გაჭმევ. მაგრამ მე არ ვიყენებ ფრინველის იმიტაციას, იქნა გამომდინარე, რომ ჩემთვის, რავი, ასე დაგეშვაჯობია, ანუ თალბა ცალკე, ფრინველი ცალკე. ხო. რომ თალბაზე დაგეშილ ფრინველს, თალბაზე დაუძახებ და თუ თალბაზე არ მოვიდა, მე გავუშვებ მტრეზე, ანუ მტრეზე უეჭველი მოვა. და აქ რო იცის, რომ მე თალბა მაქვს, ანუ თალბა არა, ფრინველი მაქვს აქ. ხო. ამ მტრეზე რო გავუშვებ შეიძლება, ანუ ამაზე არ მოვიდეს და მტრეზეც აღარ მოვიდეს, იმიტომ რომ აი ერთი და იგივე ეგონოს. იმიტომაც მე თალბაზე იმას არ ვაკეთებ, რა ქვია, ფრთებს და ბომულებს არ ვამატებ. უბრალოდ ჩვეულებრივი თალბა, რომელზეც ვაბა უმეტესწილად ხორცი. ანუ სახში მაგალითად რო ყვებავ, დაუშვებ ყვებავ თალბაზე. თალბაზე და აჩვევ, ხო, იმას რომ უბრალოდ შენთან ერთად უნდა ხდებოდეს ეს ყვება, ხო? არა, ეგ არა. ნადირობთ. თუმცა მე რა შეიძლება არა ვარ. დრო გადიოდა ნელა. რუბლებს მოპარებული მზე დაუნდობლად გვაჭერდა. ხარუკი, როგორც მოგვიანებით გაერკვა, ნადირობდა წარუმატებლად და არ ბრუნდებოდა მაგის გამო. დაბრუნებით კი ნამდვილად ვიცოდით, რომ დაბრუნდებოდა, რადგან ისეთ ასაკშია, რომ დამოუკიდებლად არ შეუძლია მოკლას და დაამუშავოს მონადირებული ფრინველი. ამიტომ ეცდება ნანადირები მოუყვანოს ბაზიერს, რომლის გარეშეც თავის ცხოვრებაში ჯერ არ უჭამია საჭმელი. ასე შემდეგ არ იცის კარგად, იცის დაჭერა. და ეგ კარგად ის გამო რომ დაჭერა კარგად იცის, მოახშენ და რომ ვერერევა ბოლომდე, ნუ მაქსიმალურად ცდილობს, რომ ახლოს მოიტანოს ჩემთან და დააგდოს. სანამ ეს სანამ ბარტყია და როცა უკვე დაიწყებს კარგად ყოლაფრის კეთებას, მე ღორობას დაიწყებს. შევარდენი ბუნებაში ჭამს ერთ მტრეც მთლიანად. ნუ ბუნებაში, იმიტომ რომ იქ ძღომამდე ჭამს, მაგრამ იქნა გამომდინარე რომ სახში ავარჯიშებს, სახში ყავს. აჭო ცოტა ნაკლებს, თქვა, ნახევარ მტრეც. რომ იყოს ფორმაში, იყოს სანადირო წონაში და ბუნებაში რო იცის, მაგრამ თქვა, რამდენი წონაზე უნდა იყოს, რომ სახლის პირობებში შეუქმნა ეგ სანადირო წონა. ხანდახან შეიძლება ზედმეტის მიცემაც. იმ დროს, როდესაც ფრინველი არის განგურზე, ანუ როდესაც ისვლის ბუმბულს. როდესაც ფრინველი ბუმბულს ისვლის, გიზი სახში არ გაყავს სანადიროთ, არ დაყავს სავარჯიშოდ, უბრალოდ გიზი სახში, სანამ ბუმბულს არ გამოისვლის, ფრინველს აჭმევენ ძღომამდე. მე ისე ცოტა სუკლებს აკვებს, რომ ჩადგეს თავის სავარჯიშო ფორმაში. ხელოვნურ საკვებზე რაღაც, როგორც უცხოეთშია მინახია YouTube-ზე რაღაც კვერცხებს და ქათმის ხორცს და იმას კვერცხის ხორცს არაჭმევ. არა, ქათმის ხორცი, აი ჩვენთან საქართველოში ქათმის ხორცი რატომ არა? იმდენ როგორ, ნუ ქათმის ხორცი საქართველოში რომელიც იშოვი, რომელიც იყიდება მაღაზიაში ბარკალი. ბარკალი არ ვარგა, იქნა გამომდინარე, რომ დიეტურია. საქონლის ხორცი ნაბიტან სუკია და დამატებული იქნება სავარაუდოდ. კი, სავარაუდოდ არა, ძალიან ბევრი დანამატებია, რაც ფნულს აღენებს ძალიან დიდ ზიანს. საქონლის ხორცი კიდე, საქონლის ხორცი არის ნაბედან მსუყე. მისთვის ძალიან ადვილად სუკდება. რა პროპორციითაც კი დააჭამე, ყოველდღიურად რო ყავდეს საქონლის ხორცზე სუკდება. ღორის ხორცი საერთოდ არ არის რეკომენდებული, ნუ ფნველი. ფნველმა უნდა ჭამოს ფნულის ხორცი. ბუნებრივი, რა თქმა უნდა. აი ხაი, როგორი საინტერესო თემა შეეხნე რა, ესე იგი ჩვენ ოჯახებში ვჭამთ ქათამს, რომელსაც ეს ხალხი პრინველსაც კი არაჭმე. ა, ხახე, რატო? რატო მო? თავარი დამნაშავია რა. ო,
ხერი, ო ხერი, იქეთ. აქ ძალიან ბევრი პრედებია და აგერ მოძებით, გამოინავარდება და გამოიკიდებოდა, ვერ იჭერდა, შედიოდა უკვე. ხო, ჩვენ პრედი აღარ. პრედი არა, მაგრამ ამის ვარჯიში კიდე შეგვიდა. ო დაქ აღარ, თორე უკან. მერე ისევ გამოვარდებოდა, გამოიკიდებოდა, იმ პრედები რო წნარდებოდნენ, მერე მიზდებოდა ისე. ამას ახლა პატარა გამოცდილება აქვს, ისიც აქვს. ო მაგიტომაც ვერ იმას აქვს. გამოცდილება პატარა აქვს და გული დიდი აქვს. დღეს ნამდვილად გასაოცარი სანახაობა ვიხილე. ამ ახალგაზრდა კაცს უყურებდი თვალებში და მის სულში წმინდა დირეკლებოდა მტაცებელი ფრინველისადმი სიყვარული, რომელიც საოცრად ამაღლებულ განცდას პატევდა ჩემში. ესეთი ძეგლის წიმ დგავარ ალგეთის ლეკვები და მე მინდა რომ აი ესეთი ახალგაზრდები, აი ესეთი ენთუზიასტები ბევრი ყავდეს საქართველოს. უყვარდეთ წარსული, აკეთებდნენ იმას, რისი წამთ, აი გულანთებული ახალგაზრდაა, რომელსაც აი ეს ბაზიერობა უნდა რომ ბოლომდე იცოდეს, ბოლომდე განავითაროს და ბევრი მიმდევარი ყავდეს, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი არიან. საქართველოში ეს ოდითგან ისტორიული ნადირობის ერთ-ერთი პროფესია იყო და არ უნდა მოკვდეს, არ უნდა გადაშენდეს. კანონმაც ხელი უნდა შეუწყოს საქართველოში, ვინც გულანთებულად თავის საყვარელ პროფესიას ემსახურება, დიდებას და წარმატებას უსურვებ ყველა იმ ადამიანს, ვისაც საკუთარი საქმე უყვარს. კიდევაც დაიზდებიან ალგეთს ლეკვები მგლისა. მონადირეებს, რომლებსაც შემთხვევით გეშლებათ ხოლმე, ან შეგნებულად გეშლებათ ხოლმე, და მტაცებელ ფრინველს კლავთ, თქვენ რეალურად კლავთ მონადირეს, ამათი დახოცვა უბრალოდ სწორი არ არის, არც კაცობაში და არც ადამიანობაში.